რომელი საკვებია ყველაზე კარგი ჩვენი ორგანიზმისთვის და მინდა გითხრა მარტივად, თითქმის ყველა საკვები ძალიან მაგარია შენი ორგანიზმისთვის. უბრალოდ უნდა მიხვდე ერთ რამეს, რომ მაღაზიაში და მარკეტებში რაც კი იყიდება ის პროდუქტები, 80% საკვები არ არის, ის არის უბრალოდ საჭმელი, ის არაფერს არ კვებავს კარგს ყოველ შემთხვევაში ჭამ და უბრალოდ განაყრებს, იღებ უამრავ ტრანსხიმებს, ქიმიკატებს, შაქარს და ემულგატორებს და უბედურებებს და უნდა მიხვდე, რომ რაც არის ბუნებრივი პროდუქტი, ნაკლებად გადამუშავებული, ის ყოველთვის ყველაზე ჯანსაღია რა. მაგალითისთვის ეხა ძეხვები და სოსისები არის ულტრა გადამუშავებული პროდუქტები, არ გახორცეული არის ბუნებრივი პროდუქტი და ის ჯანსაღია, ის წვენები და რაღაცეები არის ზეგადამუშავებული პროდუქტი, ქიმიკატები და შაქრით სავსე, არ გახილეული, რა თქმა უნდა, სასარგებლოა. თეთრი პური არ გა, იმიტომ რომ ხორბალი სრულიად გაწმენდილი და გაცლილია კაი ელემენტებისგან. დაცეხვილი ხორბლის პური შედარებით უკეთესია, ამიტომ რაც უფრო ახლოს არის ის პროდუქტი ბუნებრივ სახესთან, რასაც შენ ჭამ და რაც უფრო ნაკლებად გადამუშავებულია, უფრო სასარგებლოა შენი ორგანიზმისთვის.